გიჩებათ მეგობრებო, როგორ ახართ? კარგად უნდა იყოთ, ჯანზე. ნებისმიერი პრობლემების არ უნდა შეგეშინდეს. შენი სულის მატარებელი უნდა იყო და შენი ღირსების მატარებელი. ხო ასეა? ხა ყოველ შემთხვევაში ვცდილობ და მე დარწმუნებულ ჩვენი მეგობრებიც ღირსების და ჩვენი სულიერი ასეულებებს მატარებლები ვართ. დავიწყოთ არა? დაგვალა რა ყველანი უყეთ დაიტანჯა ხალხი აღარ შეუძლია პოლიტიკა იქით აქით მე მართალი ვარ შენ მართალი ხარ შენ ლიბერალისტი ხარ შენ კონსერვატორი ხარ დაიღალა ტელევიზორში გაძებდება ეს 30 წელი გაუთავებელი მე ვარ მართალი შენ ხარ მართალი და ასე მოდი ახლა ჩვენი ვიდეო გავაკეთოთ აი ესეთი როგორ ვთქვათ უფრო ვიტყვი კოსმოსური რას ნიშნავს ახლა კოსმოსური ეხლა მე ვიმყოფები იუტაში, მართალია ზამთარია, მაგრამ აქ არის ისეთი ადგილები, აი სადაც არის აი როგორი სიწყნარე იცი რომ აი მისგან სიჩუმისგან ყური გეტკინება, ყური და მე წარმოდგენა გექნება რომ ხარ რაღაც კოსმოსში, ან ვენერაზე ასო ჩვენ ხო გვაქვს ნანახი აი ეს კოსმონავტები რომ ვენერა იმაზე მარსზე დაფრინდნენ ან მთვარეზე და ის სიტუაცია აი ასეთი ლანდშაფტი მეგულება და აბა როგორ გამოგვივა ეს ყველაფერი ეხლა საკმათლე ფუჩქები და ეს არის ეხლა მოდი იუტაზე ვილაპარაკოთ იუტა არის აი ერთ-ერთი გითხრათ მოდი ესე მრავალფერო ისეთი ის არის ადგილია სადაც აი არაბუნებრივი თები და ლანდშაფტებია ჩვენ გახსოვთ არა მოაბიში რო ვიყავით იქ მოაბია ეს ესეთი ცენტრი სამწუხაროდ ეხლა ჩვენ მოაბიში ვერ მოხვდებით ზამთარია და უბრალოდ ერთი ადგილია მეგულება ისეთი ხედია სადაც აი ეს აი რაც თქვი რომ სიწყნარე სიმშვიდე ისეთი სიმშვიდეა რომ ყური გეტკინება და აი მან მეგულება ერთი ადგილი და აი მან მივიდეთ სანამ მაგ ადგილას მივართ რაღაც ერთი 3-5 წუთში ამ ვიდეოდან გამომდინარე გაიხსენეთ აი ბავშვობაში რო კითხულობდით კოსმოსზე წიგნებს ხო ფანტასტიკაზე ასეთი წიგნები ხა მე პირადად ასეთი წიგნები არ მიყვარდა ფანტასტიკა და ისინი მაგრამ მაინც მაინტერესებდა ხო აი პირთა სასახლეში რომ დავდიოდი და კოსმოსური წრე იყო და რაღაცები და თავისებური ის არის ხო მაგრამ თავი სიწყნარე რაღაცნაირად გავეთიშოთ ამ სამყაროს და ჩემი აზრით აი ეს ვიდეო რასაც ახლა მე ვცდილობ სამყაროდან მიმდინარე პროცესებიდან და რაც წეღაროთ კი პოლიტიკა იქ რაღაცეები რაღაც 5-10 წუთით გამოთვისვის საშუალებას მოგცემს. ამზე როგორ ჩადის და იმედია ეს ჩვენ რომ მივართ იქ ბოლომდე არ ჩავა რომ ეს სიგნალში არ მოგვიწვიოს იქ ყოფნა. იგი ვერ გავთვალე რა ის ადგილი სადაც უნდა გავჩერდე უფრო ახლოს მეგონა და ეხლა საშიშროება რომ მზე არ ჩავიდეს ბოლომდე, იმიტომ რომ ეხლა აქი გავჩერდება, აქ ბალახებია და ეს უკვე სიცოცხლის ნიშანია, მაგრამ მე მინდა ისეთ იმ ადგილას, სადაც სიცოცხლის ნიშანი არ არის და რომელიც თქვა თვარეს, მარს და ასეთ ციურ სხეულებს გვაგონებს. და რატომ მინდა რომ აქ მოვასრო ამ ადგილას მისვლა, იმიტომ რომ ზამთარი რომ მოდის უკვე ზამთარში აქეთკენ აღარ წამოვარ და მინდა რომ აი ამ ჩამოსვლაზე ახლა ამ მოსვლაზე მოვასრო. არა, ვერ მოვასარეთ ზე ჩავიდა, მაგრამ იქამდე ცოტა ერთი 20 მილი გვაქვს დარჩენილი, მაგრამ აქაც შემიძლია ეს ექსპერიმენტი გავაკეთო. უბრალოდ აი აი ახლა ჩამოვალ უცბად სანამ ბოლომდე არ დაბნელ და ავიდეთ დასვენების ექსპერიმენტი თბილა ჩავიცვი და ჯორჯ დაგველოდე პატარა ექსპერიმენტი გავაკეთოთ
ეხლა ჩემო მეგობრებო, ალბათ გიკვით რა ექსპერიმენტები, როგორ ექსპერიმენტები, მაგრამ ორიგინალურად მაინც რაღაცა საინტერესო რო გავხადო ჩვენი ასე თქვა ტური. ექსპერიმენტი რა? ეხლა ჩვენ ვიმყოფებით წეღანაც რო თქვი იუტაში. იუტა ისეთი ძალიან მაგარი შტატია. აი არა მიწიერი, ანუ რაღაც კოსმოსური მას გაგონებს რა. და სამწუხაროდ ეხლა დაგვიბნელდა. ფაქტურად ყურეთ, ეხლა მოვდიოდი 150 მაილი მოვდიოდი ესეთ სივრცეში. მომენტებში ეხლა ეგ მანქანა კი გაივლის. კაციშვილი არ შემხედრია და წეღანაც რო თქვი, მინდა კოსმოსური თქვათ შეგრძნებები შევიგრძნოთ. რა ვიცი ხა რამდენად გამომივა, სანამ ზე კარგად არ ჩავიდა. მაგრამ მაინც ჩვენებურად ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე გადავხედოთ აქ ასე თქვათ. რისი თქმა მინდა, არის ადგილები ალბათ თქვენს და ალბათ ჩემი ვიდეოებიდანაც გახსოვს, მე მაგალითად რო ვიღლები ხოლმე ყოველდღიურ საქმიანობიდან სამსახური, მთელი ამბები და ტყეში მივდივარ ხოლმე 2 დღე ვითიშები ხოლმე და მე აღდგენას ვაკეთებ. ალბათ გახსოვთ მე ასეთი მეთოდია და არის კიდევ ესეთი ადგილები, სადაც აი ისეთი სიწყნარია, რომ აი ყურები გეტკინება რა, ისეთი სიმშვიდეა რა. ეხლა ჩვენთანაც შეგვიძლია ტყეში რო წახვიდე სადმე ხო, კი გააკეთო, არის ასე რაღაც, მაგრამ მე რატომღაც გონია რომ ასეთი ადგილი იუტა, ეხლა ნახეთ რა სილამაზეა იქით. უბრალოდ მე უფრო სხვა ადგილი მეგოლებოდა, სადაც აი ეს ბალახები არ არის გაზრდილი რა. და თითქოს აი მარსზე ხარ ან დედა იმაზე რომელიღაცა პლანეტაზე. ნახეთ, გადახედეთ, ნახეთ. ალბათ კოსმონავტები მთვარეზე რო დაждდნენ, ასეთი გარემოება შეხვდათ, მაგრამ ახლა მთვარეზე ბალახი არ იყო. ნახეთ, რა სიწყნარია. მაინც ეთყობა ეს ქანები მოდიან და მაინც ავიდეთ, მაღლა ავიდეთ და იქიდან გადავხედოთ. ძალიან მაგარი სილამაზეა, მაგრამ ცუდია რომ აი გვიბნელდება უკვე ფაქტიურად ეს მთელი სივრცე თოვშია დაფარული. ეს ადგილი კი არის, მაგრამ მე უფრო მაგარი ადგილი მეგულება, ეხლა ცოტა იქით, მაგრამ სანამ იქამდე მივართ, გამორიცხული იყო დაგვიბნელდება და სიბნელეში ვერაფერს ვერ ნახავთ. მოვედით და ნახეთ აქედან როგორი ხედია. მანქანა მაინც დადია რა ამერიკაა. ეხლა მოუნდათ მაინც სიარული რომ ხმაურს იწვევს. აქ მივიდეთ, ჩასავარდნია თუ არა. ვიმე მე სიმაღლეს როგორ მეშინია. არა, ისეთი ჩასავარდნი არ არის, თოვშია. საერთოდ იუტაში ასეთი ტურიც არის. ვერთ ფრენდს ქირავ და აი მოაბში რო არის, მოაბში გადაძემოდან გადაული, გადმოული. აი მაგისთვის ცოტა დრო არის საჭირო. აუცილებლად მაგის უნდა გავაკეთოთ, ეფექტია. ეხლა დღე რო იყოს უფრო კარგად გამოჩნდებოდა. აი, ნახეთ. და ამ ხელა ველია. ეხლა ზამთარი როა ცოტა სიცივია. ნახეთ. აი თელი. თითქოს
იმაზე ხარ, ხო? პლანეტაზე რაღაც. არა, რა იქით ცოტა გზა არის და ხმაური მოდის, მაგრამ მაინც ის ეფექტი რომ მინდოდა სიჩუმის ეფექტი გამეკეთებინა რაღაც არ გამოგდის. ეს რა არის, ნახე წყალი, კრატერია. ჩავარდნილი არის და ეს არის სუმთელი. მთელი ეს ზაფხულში ცხელა აქ ეს ბუღი ადის იმისგან სიცხისაგან და ესეთ ადგილას მინდოდა მისვლა. მე წეღანაც რო თქვი, იქით უნდა წავსულიყავით, მაგრამ ეხლა მე იქ სანამ წავალითი ალბათ 40 მაილამდეა და 40 მაილში კი დაბნელდება უკვე და ჩვენ ვერ ნახავთ. ეხლა ასეთ ადგილას რომ მოხვალ, გადახედავ, ხო? ეხლა ჩვენც კი გვაქვს დავით გარეჯი, თავისთავად ეხლა დავით გარეჯი რომ მოხდა იქ რო გადახედავ, ბუნებრივად ფიქრობ სამყაროზე, ღმერთზე, ცხოვრების საწყისზე. მაგრამ იქ ცოტა მაინც დავით გარეჯი ცოტა მასშტაბები პატარა. ალბათ შეიძლება საქართველოს რო არის, იქიდან გამომდინარე რომ პატარა რო ხარ, მაგრამ მაინც ის სამყაროს შექმნის მუდმივ ფიქრებზე, მარადისობაზე იწყებ ფიქრს. თავისთავად ალბათ აქაც ამის შტაბეჭდილების გადმოცემა მინდოდა, მაგრამ მე უფრო სიჩუმის, მაგრამ ვერ გავთვალე რა, ესე იქიდან ხმა მაინც მოდის ეს მანქანები რომ მოდიან. ვიცი მეგობრებო, მე ახლა რა გითხრათ, მეც ჩემი ფიქრები მომდის. თავისთავად ახლა ასეთ ადგილას რომ მოდიხარ და მარტო რო ხარ, რომ გადახედავ და ფიქრობ, ამ ხელა სამყაროში შენ ხარ მარტო. ესე ამდენი ადამიანი, ხო იძახა, დავიღალე, აღარ შემიძლია ეს პოლიტიკა, ალბათ ესეთი ადგილები, ასეთ ადგილებში რომ მოხვალ, ამის საშუალებას გაძლევს, რომ ვაფშე გაითიშო. რაღაცნაირად აღადგინო ძალა. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ გამოგივიდა რა. ის ეფექტი არ არის, რაც გვინდოდა. მაინც ასე თუ ისე რაღაცა ნახეთ. დიდი კანიონის შემდეგ ეს დიდი ეფექტი არ აქვს, მაგრამ მაინც ეხლა ზოგი მეგობარი მეტყვის კაკო ამ ხელა სივრცეში მარტო რო დადიხარ არ გეშინია? რა ვიცი, არა მაქვს შიში, რა ვიცი ხო. გელი რატო მოვა ეხლა ჯერ? გელი ხო იცით ამერიკაში არ არის ყველაფერი. ეს გლები მოკლეს და ვიცი არა მაქვს. შიში ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ შეიძლება ცოტა გავიარეთ. მაგილი გამოგვივლია, ხო იცი? იცით რა მახსენდება კიდევ ეხლა ხო ტექნიკა და ტელეფონი და მობილურებია და ადრე თქვა 100-200 წლის წინ ამერიკის დამპყრობლები რომ მოდიოდნენ და ახალ ტერიტორიას რო იღებდნენ და პირდაპირ რომ მოდიოდნენ, ასე ხა დღეში რამდენს გაევლიდან 15-20 კილომეტრი გაევლოთ, ხო? ისიც ურმით ან რაღაცით. ხო, ესეთი შეგრძნება იტო პირველ აღმომჩენები ვართ რა, ასე თქვა. ეხლა მე იქ ჯორჯი მელოდება და იმედიანად ვარ, მაგრამ ეხლა რო ვიცოდე რომ იქ არაფერი არ მელოდება, როგორ ის უნდა ქონოდა ხო ენთუზიაზმი და ესე თქვი, რაღაცნაირად მაგარი ტიპი უნდა ყოფილიყავი, რომ
ესეთ უკაცრიელ ადგილებში მოდიხარ. ჩვენი ჯორჯის გამოჩნდა. არა, მაინც ის ეფექტი არ გამოვიდა რა. თუმცა მარტო კი მარტო ჯორჯი დგას ამ ხელა იმაში, მაგრამ ეს მანქანები რას დადიან რა. არა უშავს. ეს ექსპერიმენტი შემდეგში გავაკეთოთ არა. სიჩუმის ექსპერიმენტი. მაგრამ მარტო რო ვიძახი ახლა მე მარტოს გავიძახი, მაგრამ თქვენ რომ მიყურეთ მარტო ხო არა. ასევე ესე კი არანაირი იმაში არ გამოვიდა რა ექსპერიმენტი. ეხლა ფაქტობრივად ისეთ იმაშიც რო წახვიდე, სადაც მარტო ხარ და იღებ იმას. ეხლა ლოგიკაში მარტო არ გამოდიხარ, უბრალოდ აჩვენებ, ხო? და საერთოდ საერთოდ უნდა გახვიდე და საერთოდ უნდა გაეთიშო ყველაფერს. ვიცი, აი მეგობრებო ხან ამ სიარულში 1000 უცნაური ფიქრები მომდის და საბურო ჯამში გაგიზიარეთ. წავით დაუბრუნდეთ ჩვენ ცივილიზაციას. ტვირთის აღება, აი ხუი. მერე ინფორმაციის მიღება და ასე შემდეგ. აქეთ ცივილიზაცია, აქეთ არა ცივილიზაცია. რომელი ჯობია? ჟან-ჟაკ რუსო თუ გაქვს აკითხული, მაგი ამბობდა, ცივილიზაცია ადამიანს გააგიჟებსო. ის ველური მაგას ხო აქვს, ის ბევრი ნაწარმოები აქვს და ის მაგას ამბობს, რომ ცივილიზაცია ადამიანს ყრნისო. და რა ჯობია ის პირველ ყოფილი ადამიანი რო დადის და რაღაც პატარა ცოტა მიზნები აქვს და მეტი არა აქვს მიზნები და უკვე ცივილიზაციაში შემოდიხარ, ბევრი სრულები და ბევრი მინდები გაქვს და ის ყოველთვის ამბობდა, რომ ჟან-ჟაკ რუსო რომ პირველ ყოფილი ადამიანი უფრო მაღალი ღირებულების ადამიანი იყო, ვიდრე ის ადამიანი, ვინცო ცივილიზაციის სიკეთებითო ღებულობს. ჟან-ჟაკ რუსო ამას ამბობს, როდის ხო 1700 ხო 18 საუკუნეში და ჟან-ჟაკ რუსოს რო გაიგო რა ხდება მე-20 და 21 საუკუნეში იმდენი ტექნოლოგიური წინწრებია და იმდენი რაღაცით სარგებლობს ადამიანი იმ ადამიანზე ალბათ ვაფშე გაგიჟდებოდა, ხო? თან მე-18 საუკუნეში რა იყვნენ, ხო ეს? რა ქვია? ეს არისტოკრატები და ისე ხო არ იყო ეტლი, ცხენი და ტელეფონიც არ იყო, ხო? და დღევანდელი ის რო ენახა ჟან-ჟაკ რუსოს, მაშინ ალბათ უფრო მეტ დასკვნებს გამოიტანა. თუმცა რაც მაშინ ჟან-ჟაკ რუსომ თქვა, ის დღევანდელ ფორმულაშიც გადის. არ თქვენ როგორ ფიქრობთ, ცივილიზაცია აფუჭებს ადამიანს თუ არ აფუჭებს? ადამიანი ეს თქვენთვის დამიტოვები ეს ფიქრები. კარგით, აბა, ავედით და დაუბრუნდეთ ჩვენ ჯორჯის. მომავალ საინტერესო ვიდეოებამდე. მოგრებო გუშინკი დაგემშვიდობეთ, მაგრამ აი რისი ჩვენებაც მინდოდა, აი ხა დილით გამოვედი და უკვე თენდება და აი სულთა ეს კოსმოსური სილამაზე რაზეც ვლაპარაკობდი და სამწუხაროდ აი წინა სიუჟეტში არ გამომივიდა და აი ხლა ეს ცოტა მანძილი დამშა და ალბათ აი მანძილს გადავილი და აი გამოჩნდება ის კოსმოსური სილამაზე რისი გამოხატვაც მინდოდა. სამწუხაროდ გაჩერებით ვერ გავაჩერებ, იმიტომ იმდენად მეჩქარება და ალბათ ის სიჩუმის ისიც უფრო გითხრათ ის რომ ამბობდი გუში რომ სიწყნარის და სიჩუმის გამსხურები გეტკინება და რაღაც არაბუნებრივი და რაღაც მოკლედ და კონკრეტულად კოსმიური შეგრძნებები მოდის. არ ვიცი
ახლა მე კოსმოსში არ ვარ ნამყოფი, მაგრამ რაც ამაქვს ნანახი ფილმებიდან, თქვა დოკუმენტური კი სიუჟეტებიდან, აი ეს არის ის ადგილი და მეც მაგას ვიძახი, რომ ეს კოსმოსური გარემოა რა. მეც ახლა ბევრს არ ვილაპარაკებ, ბევრი შეცდომები ვარ მომივიდეს და აქედან გამომდინარე აი თქვენ ტყობებთ ამ ხედებთან და დავტკბეთ ამ სილამაზით. უბრალოდ მარტო ჯორჯის ძრავის ხმა ისმის, თორე განდანარჩენი უკვე აი ეს სცენარი არ არის, ნახეთ უკვე ეს მიწა, წითელი მიწა, ალბათ მთვარეზე, მარსზე, სხვადასხვა ციურ სხეულებზე აი ესეთი ქანების განლაგება. ახლა ეს თოვლი ადეს ზემოდან, მაგრამ სცენარი არაფერი არ არის გარშემო. რატომაც არა. ეხლა თქვა 30-40 წლის წინ ვინ იფიქრებდა, რომ აი ეს ტელეფონებით ამხელა მანძილებს დაუკავშირდებოდით. თუმცა ჩემი ახალგაზრდობა ბავშვობის პერიოდში ამერიკა, ევროპა, ავსტრალია, ზელანდია იყო მიუწვდომელი. აი დღეს უკვე ისეთი მოხდა, რომ არაფერი, აიღე ბილეთი, გადმოდი, წამოდი, დაათვალიერე, შენი ინტერესები გააკეთე და ასე შემდეგ. ალბათ ის დრო რომ კოსმოსშიც თავისუფლად წავალთ. რა ვიცი რა, როგორ ფიქრობ? ფანტასტიკის სფეროა? თუმცა რატომაც რა ვიცი, ახლა წარმოიდგინეთ ახლა მე-5, მე-6 საუკუნეში ადამიანი რო ცხოვრობდა და ის ხო ვერ წარმოიდგენდა რომ არის ვეტრენები, თვითმფრინავები, ტელეფონები, აი მოვიდა დრო და ჩვენ უკვე ჩვეულებრივად ვფიქრობთ ამას. ნუ გამიგეთ ხო მეგობრებო, რას ვამბობ? წინ რა გველოდება და კაცობრიობას რა ელოდება და ადამიანს რა ელოდება? ვინ იცის? თუმცა პროგრესი, ტექნიკური პროგრესი სახეზეა. ნუ ასია თუ ისია, თუ მართლა მოხდით რომელიმე პლანეტაზე, ალბათ აი ესეთი გარემო დაგვდება. არ ვიცი ახლა იქ ასეთი გზა იქნება თუ არ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ლანდშაფტი კი იქნება. ამაში ალბათ მეთანხმებით, არა მეგობრებო? ისე რა საინტერესოა ამხელა galaktikაში და წარმოიდგინე რამდენი galaktikებია, მარტო დედამიწაა, სადაც სცენარეები და ცოცხალი არსებები არსებობენ, სხვაგან ეძებენ მეცნიერები, მაგრამ სამწუხაროდ მოულობენ. თუმცა მგონი ხო ეხლა მგონი 10 წლის წინ მარსზე რო გააგზავნეს ეს აპარატი, თვითონ რაღაცა წყლის ელემენტი იპოვეს, მაგრამ არის ხო ის მეცნიერება ვთქვათ გაიხარეს, მაგრამ მე კარგად რო გამოიკვლეს, არაფერი წყლის მოლეკულა არ ყოფილა, რაღაც სხვა რაღაცა იყო. ნუ ერთ სიტყვით მეცნიერები დღემდე ეძებენ რაღაცა სიცოცხლის ნიშნებს, მაგრამ სად ერთი მთვარეზე, ერთი მარსი, მაგრამ სამწუხაროდ იქით საშუალება არ აქვს რომ წავიდე. თან რო შეხედო მასშტაბებს galaktikis და იმის ჩვენი ესეც ჩვენი galaktika ხო ამხელა მასშტაბურია და იმ სრულიად თელ
სივრცეში და მთელ კოსმოსში იზი წერტილიც არ არის რა. რა ვიცი, ალბათ იპოვიან. მე როგორ ფიქრობ, მეგობრებო? სიცოცხლის ნიშნებს უცხო პლანეტებზე და უცხო ციურ სხეულებზე. სადაც ამოდინენ ასეძებენ, წყლის მოლეკულას ეძებენ, ან წყლის რაღაცეებად და მე უკვე წყლიდან თქვენ იცით ხო რაც გვისწავლია, უკვე წყლიდან მოდის მე სიცოცხლე და გრძელდება ხო? ჩვენი კოსმოსური იუტა, რომელიც საშუალებას გვაძლევს. ხა, დედამიწა როგორ არის ხო? ფაქტობრივად ყველგან თითქოს ათვისებულია ხეები, მცენარეები, უდაბნოები და აი ეს არის ესეთი ძალიან ისეთი კოსმოსური გარემო. თუმცა არ ვიცი იმ დღეს სოსო ნებიერებასაც დავესესხები, საათი ხო მაგი რომელიღაც მგონი აფრიკის რომელიღაც ქვეყანაში იყო და იქაც ზუსტად აი ესეთი კოსმოსური ხედები გვაჩვენა სოსო. აი მეც შეძლები გავგვარად ამერიკის ფონზე გადავალეთ თვალი კოსმოსურ გარემოს. აი ეს ადგილას ერთი წყალი უნდა ჩავარდეს, წყლის მოლეკულა და მე მცენარის სახით ან რაღაც ამების ან ერთუჯრედიანი რაღაცი ცოცხალი განვითარდება და სიცოცხლეც იწყება. ჩემი უკვე ბიოლოგიური, ასე ვთქვათ, ევოლუციური განათლებიდან გამომდინარე ლაპარაკი. აი ნახეთ ეს შედგას, ესე იგი სიცოცხლე აქ არის. ნუ, კარგით მეგობრებო, აი ესეთი ვიდეო რო არ დაგღალოთ, ამთავრებ იუტას ამ საოცარ ადგილებს. ეს კიდევ ის არ არის, სადაც აი ვერტფრენი და თუ გადავივლით და რო გადავავლეთ, ის უფრო სხვა იქნება. ვთქვათ, აი ესეთი დაუგეგმავი просто დაგეგმილი, არასწორი დაგეგმილი ვიდეოდან გამომდინარე ესეთი ახლა რთულის გამოგვივიდა, მაგრამ გონი მაინც სათქმელი თქვით. დავთქვეთ ამ საშუალება, დავთქვეთ იმით, რაც საშუალება მოგვეცა კოსმოსური სილამაზიდან გამომდინარე და რა ვიცი, როგორ გითხრათ და მეჩვენებინა ეს კოსმოსური გარემო, ნუ ჩემ ასში შეიძლება არ ვარ მართალი, მაგრამ ასე თუ ისე რაღაცა მაინც რაღაცა შემეცნებით ნახით. კარგით აბა მეგობრებო, აღარ დაგლით. კარგით აბა მეგობრებო, დაგემშვიდობებით. მომავალ საინტერესო ვიდეოებამდე.